მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და ვისაუბრებთ მთელი კვირის პროგნოზზე, თუ როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში. ვეცდები მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ როგორი იქნება თქვენი ნაბიჯები კონკრეტულ სიტუაციაში. Ai situații თქვენთან მიმართებაში როგორი იქნება მთელი კვირის განმავლობაში, რა იქნება, როგორი იქნება, რა მოხდება, როგორ უნდა მოიქცეთ და ასე შემდეგ. Ხო, რაც შეეხება კვირის ენერგეტიკული ინფორმაციის გასაგებად, დავიხმაროთ ოშოძენ ტარო. Თუ როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთან მიმართებაში ენერგეტიკული თვალსაზრისით. Რამდენად პოზიტიური იქნება ან ნეგატიური თქვენთან მიმართებაში. Ნახოთ. Ზოგადად, მთელი კვირის ინფორმაცია მოკლედ ოშოძენ ტაროსგან. Როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში და რას მოითხოვს მთელი კვირა თქვენგან. Როგორ უნდა იყოთ თქვენ, როგორ უნდა დახვდეთ აი ამ რაღაცა სიტუაციებს, გამოწვევებს, წყალქვეშა დინებებს, როგორ უნდა დახვდეთ, როგორ უნდა მოიქცეთ. Მთელი კვირის ენერგეტიკული ველი როგორი იქნება თქვენთან მიმართებაში. Დღეს ახალმთვარეობა. Ნახოთ ახალი მთვარის მერე როგორი დღეები იქნება თქვენთვის. ვისაც უნდა ახალი საქმის წამოწყება, შესანიშნავი პერიოდია. Დღეს არა, მაგრამ აი ხვალიდან. კვირა. Ეს კვირა მოითხოვს თქვენგან კომპრომის, მიტევებას, დათმობას, არა აგრესიას. Შეიძლება იყოს რაღაცა გამომწვევები თქვენთვის, რაღაცამ ეცადოს თქვენი გამოწვევა, თქვენი ჩართვა რაღაცა კონფლიქტურ სიტუაციაში, მაგრამ ჯობია რომ თქვენი მხრიდან იყოს მხოლოდ პოზიტივი, მხოლოდ მოთმინება, მხოლოდ მიტევება. Აი ამას გეუბნებათ, აი ეს არკანი. Აქ ჭარბობს მწვანე ფერი. Მწვანე ფერი ზოგადად არის გულის ენერგეტიკული არხის ფერი და თქვენ უნდა გამოიჩინოთ მეტი გულის ხმიერება, სიყვარული, სათნოება და ასე შემდეგ. ეხლა გადავიდეთ ცალკეულ დღეებზე. Რასაც თქვენ აპირებთ? კვირა, აი ამ მთელი კვირის განმავლობაში, ჯერ ცალკეული დღეები არ გვინდა. Რასაც თქვენ გეგმავთ ზოგადად ამ კვირის განმავლობაში? Მომდევნო კვირის განმავლობაში. Ეხლა ორშაბათია, ხო? Როგორი დღეც არის ორშაბათი, როგორი დღეც იქნება, ისეთი იქნება დანარჩენი დღეების, კვირის დღეები. Ნახოთ აბა, რას აპირებთ თქვენ და თქვენი განწყობა, რასაც თქვენ აპირებთ ამ კვირაში, რასაც თქვენ აპირებთ. Შეიძლება ის იყოს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებული რაღაცა ნაბიჯები, შეიძლება იყოს კარიერასთან და სამსახურთან დაკავშირებული ნაბიჯები, შეიძლება ჯანმრთელობას ეხებოდეს ეს, ან და რაღაცა ჩანაფიქრი, ხო? Მოდით შევეკითხოთ აბა, ზოგადად თქვენი ნაბიჯები. Მომდევნო კვირაში თქვენს ნაბიჯებს როგორ ხედავს? Აშკარად ახალმთვარეობის გავლენა იგრძნობა, დაბნეულობა. როცა ადამიანს არ კარნახობს ინტუიცია და ასე ვთქვათ ლოგიკურ ნაბიჯებს ვერ დგამს ეს ადამიანი რაღაც კონკრეტულ სიტუაციაში. Ვნახოთ როგორ უნდა მოიქცეს. აბა ვნახოთ ამ შემთხვევაში როგორ ხედავს უშოძენ ტარო თქვენს მდგომარეობას, თქვენს ენერგეტიკას როგორ ხედავს, თქვენს ენერგოინფორმაციულ ველს როგორ ხედავს, აი ამ ფონზე. იმიტომ რომ ამოვიდა მე-18 არკანი, თვარე. თვარე ზოგადად ეს არის ინტუიციის არკანი. ინტუიცია, დაბნეულობა, როცა არის ის ადამიანმა როგორ მოიქცეს. Რა იწვევს ამ დაბნეულობას? Მოდით ვნახოთ. აი ესე დავსვათ შეკითხვა. Რა იწვევს ამ დაბნეულობას? Და ვნახოთ, თქვენი მდგომარეობა მაინტერესებს. გინდათ ნაბიჯის გადადგმა? Დაბნეული ბავშვი შეიძლება ითქვას, ბავშვი რომელმაც არ იცის როგორ მოიქცეს, სად გადაადგას ნაბიჯი და თუ გადაადგავს ამ ნაბიჯს, სად წაიყვანს ეს ნაბიჯი კიდევ კაცმა არ იცის, ხო? ამიტომ ჩემო კარგებო, ძალიან გთხოვთ, ნუ მოიხიბლებით იმ რაღაცა სიტუაციით, რასაც თქვენ ხედავთ თქვენს თვალწინ.
შეიძლება ეს იყოს ძალიან მაცდური თქვენთვის. Შეიძლება ასე ვთქვათ, გაცდუნოთ და თქვენ გადადგათ ნაბიჯი, აი ამ მიმართულებით, რაც მიგიყვანთ, არ ვიცი სად და მოდი შევეკითხოთ, რაც მიგიყვანთ სად. Და მოდი შევეკითხოთ ახლა წრიულ ტაროს. Რა მოდის აი ამ გზას თუ გაყვებით? Წრიულ ტაროს შევეკითხოთ. Რამდენად ახლოს არის ან შორს არის და რა მოდის? Რა არის ეს ახლოს თუ შორს? Რაც იქნება? Გამოწვევები, წალქოშა დინებები, რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით და ასე შემდეგ. Ნახოთ აბა, რა მოდის თქვენკენ? Აი ამ რაღაცა იმპულსური ნაბიჯების გადადგმით, რას იახლოვებთ თქვენ? Აი ამ მომდევნო კვირას. Რას იახლოვებთ მომდევნო კვირა დღეებში? Ნახოთ, შევხედოთ. შევხედოთ. Ისეთ რა არის, ცუდი არაფერი არ ამოსულა ღვთის მადლით. Აქ ამოვიდა ძალა უფლება, ასე ვთქვათ. Და ისეთ რა არის, აი აქ ჩანს ორი სულიერი, ასე ვთქვათ, ერთი ქალბატონი და მეორე ლომი. ლომი, ხო? ლომი ამ შემთხვევაში არის სიტუაცია, ან პიროვნება, რომელსაც იმორჩილებს აი ეს ქალბატონი. Თუ თქვენ ქალბატონი ხართ, მაშინ ალბათ მოიაზრებით აი ამ ქალბატონის ადგილზე. Და თქვენ დაიმორჩილებთ ამ სიტუაციას. დაუმორჩილებელ სიტუაციას ან პიროვნებას, რომელიც არ მოყვებოდათ ამდენ ხანს, მაგრამ აი ეს მომდევნო კვირა გაძლევთ იმის საშუალებას, რომ თქვენ დაიმორჩილოთ აი ეს პიროვნება. Თუ მამაკაცი ბრძანდებით თქვენ, თქვენ ხართ აი ამის ადგილას. Ანუ თქვენ მოექცევით რაღაცის მორჩილების ქვეშ, შეიძლება ქალის მორჩილების ქვეშ, შეიძლება რაღაცა სიტუაციის მორჩილების ქვეშ, გესმით? Ძალიან რო იტყვი, დატყვევებული იქნებით თქვენ და მოხიბლული აი ამ რაღაცა სიტუაციით. Ნახოთ, სად მიგიყვანთ ეს სიტუაცია მამაკაცებისთვის. Სად მიგიყვანთ ეს სიტუაცია? Რას მოგიტანთ უბრალოდ? Რას მოგიტანთ ეს სიტუაცია? მამაკაცებისთვის მომდევნო კვირა დღეების ინფორმაციაზე ვსაუბრობთ. მამაკაცებისთვის რას მოგიტანთ ეს სიტუაცია, რომელშიც თქვენ იგრძნობთ თავს როგორც ნირვანაში, ასე ვთქვათ, დიდ სიამოვნებაში. თქვენივე ნებით მოხდება ეს, რა თქმა უნდა, და თქვენს манипуляციას ახდენს ვიღაც ან რაღაც სიტუაცია. აბა ნახოთ რაღაცა გარემო. Ნახოთ, რას მოგიტანთ ეს სიტუაცია თუ ადამიანი. თქვენ მამაკაცებო, ჯერ მამაკაცებისთვის რას მოგიტანთ? მამაკაცებისთვის ღვთისმფარველობა გაქვთ და ღვთისშეწევნა, ამასთან დაკავშირებით რომ იცოდეთ. აბა ნახოთ, ღვთისშეწევნა რო გამოჩნდა, აქვე შეიძლება რაღაცა განსაცდელიც იყოს. აბა ნახოთ, იმიტომ რომ რაც უფრო ახლოს არის ჩვენთან განსაცდელი, მით ახლოს არის ღმერთი ჩვენთან და სამყარო ჩვენთან. ღმერთი და სამყარო ჩემთვის ერთი და იგივეა. ნახოთ აბა რა ჩანს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეჭვი არც მეპარება რომ ასე იქნებოდა. რაღაცა განსაცდელი გელოდებათ მამაკაცებო თქვენ. აი ნახეთ, ღვთისმფარველობა ამოვიდა და აქვე თქვენი განსაცდელი. აქვე თქვენი განსაცდელი, ხედავთ? Стагнация, როცა ადამიანი ვარდება რაღაცნაირად ისეთ მდგომარეობაში, როცა არის ის, როგორ მოიქცეს, რანაირად მოიქცეს, თითქოს ინანიებს რაღაც საქციელს, ნანობს ვიღაცის მიმართ ჩადენილს, ან საკუთარი თავის მიმართ ჩადენილს, გესმით? აი აქ ხდება თქვენი სულიერი მენტალურად გაბრწყინება, ასე ვთქვათ, მენტალური გასხივოსნება, რომ თქვენ აცნობიერებთ თქვენს ნაბიჯებს. სინანულში ხედავთ აი ამ სიტუაციის მერე. სიტუაცია, რომელიც თქვენ გიბიძგებთ, რომ გააცნობიეროთ თქვენი ნაბიჯები. ეს ერთის მხრივ კარგიც არის, ხო? რაღაცა განსაცდელი და საერთოდ განსაცდელი ჩვენ სულიერად, ჩვენი სულიერ და მენტალური განვითარებისთვის მუშაობს. აბა ვნახოთ ქალბატონებისთვის. ეს მამაკაცების იყო და აბა ვნახოთ ქალბატონის შემთხვევაში როგორ იმუშაობს აი სიტუაცია. ანუ როგორც გითხარით, ქალბატონი მართავს ამ სიტუაციას.
Calbatoni martavs am situațias. Calbatoni stuis risi mumtania es situația, vnahot. Calbatoni stuis risi mumtania es situația. Nu, ak chans pirovneba romelic, upro damkvirvebelia romelic akvirdeba. Minda githkhat rom am calbatons aks ki ragatsis imedi, vtkat am situatsii dar, magram didi araperi ar aris. Ki goni am calbatons rom akontroleb situatsias, manipulatsias akhtens adamianisas, magram bevri araperi. Megoni arts ughirs ais manipulatsia da ragatsa kmedebebis shatareba am konkretuli pirovnebis tu situatsiis mimart. Imitom rom am situatsiidan did veraper kheirs verghebulobs. Esmit ai am momdevno kviris dghebshi. Ho es romitsodet ise es kalbatonebisvis eset mamakatsebisvis ganvikhilet ki batono ekhla modit tsalkeuli dghebi tsalkeuli dghebi rogori ikneba orshabati dghe ampoben rogori ikneba orshabati dgheo iseti ikneba momdevno kviris dghebitso anu რაღაც საქმის დაწყება უფრო ორშაბათიდან ხდება, ხო ესეა? ფულის გაცემას არ გირჩევთ ორშაბათს, იმიტომ რომ მერე მთელი კვირა უნდა გავიდეს და გავიდეს ფული და ამიტომ ორშაბათს ეცადეთ რომ საერთოდ ფული არ გასცეთ. სამშაბათს კი ბატონო. ყველაზე კარგი დღე ფინანსების დაბანდებისთვის არის ხუთშაბათი დღე. შაბათიც არაუშავს. მოდით ნახოთ ახლა ორშაბათი დღე. Orșabat dres, rasat tkven gegmavt, rogor khedavs. Orșabat dres tkventan mimartebashi. Samșabati dghe. Otxşabati dghe. Khutşabati dghe. Paraskebi. Şabati. Da. Kvira dghe aket davdot, imto agar meteba ak. Anda aisia vzev aket. Orshabati, samshabati, otkhshabati, khutshabati, paraskevi, shabati da kvira. Aise. Orshabati dghe, tkventan mimartebashi. Rasats tkven gegmavt, ukotsravat. Rasats tkven gegmavt orshabati dghes, aba vnakhot. Გამოიყურება ორშაბათი დღე თქვენთან მიმართებაში. ორშაბათი დღე იქნება სასიამოვნო დღე თქვენთვის. Თუ განვიხილავთ პირად ურთიერთობას, პირად ურთიერთობაში თქვენ გელოდებათ რაღაც კარგი ნაცნობობა. Შეიძლება ადამიანი შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა საჩუქრით, რაღაცა კარგი საინტერესო წინადადებით, რომელიც გულს გაგიხარებთ. ვნახოთ აბა რა გაგრძელება ექნება ამ ურთიერთობას. Pirovneba, romelis tkvens mimart interes gamoichens da survils. Vnakhot aba, ekhla shevekitkhot tsriul taros. Ra modis am urtiertobidan da rogori perspektiva ekneba. Orshabat dghes daqebul urtiertobas vnakhot. Orshabat dghes daqebul urtiertobas ra gagzeleba ekneba. Shevkhetot. Ak chans tsqalkvesha dinebebi. Pirovneba, romelits gagvirdebat. Sakmaud tsarmatebuli pirovneba. Jer gagvirdebat da savaraudot is motrialdeba tkvenken. Magram es aris tsqalkvesha dinebebi, romelits jer tkven aritsit. Anu es movlena, es pirovneba, romelits tkven aritsit, ai ese rom moikceba. Orshabat dghes. Იცით რა, ჯერ შეიძლება იყოს ორშაბათ დღეს რაღაც სასიამოვნო სასურველი რაღაცა ინფორმაცია მისგან, მაგრამ განვითარება ექნება აი ასეთი. განვითარება ექნება ასეთი, ეს პიროვნება რაღაცას დაისახავს თქვენთან მიმართებაში, დაგაკვირდებათ და მერე უკვე დანარჩენი თქვენ იცით როგორ რა მოხდება, თქვენზედაც არის დამოკიდებული. სამშაბათი დღე. სამშაბათი დღე ვნახოთ ახლა. სამშაბათი დღე იქნება ესე ვთქვათ მშვიდობიანი. აქ ჩანს ხუთიანის თასები. არა, უკაცრავად ექვსიანის თასები.
ექვსიანი თასები, ანუ შეხვედრა პიროვნებას ან საყვარელ პიროვნებას ან თუ პირად ურთიერთობას მოვისაზრებთ მაგალითად. Tu gwechneba mkhedolobashi piradi urtiertoba. Tu pirad urtiertobas ar gurisqobt, mashin es ikneba ubraud mshvidobiani dghe, mshvidobiani pozitiuri dghe. Da ragats akhali sakmis daqeba da zvelis gashveba tsarsulshi. Ragats ganakhleba khteba. Ganakhlebis dghe ikneba. Samshabati dghe. Rats shekheba oshabat samshab 4 shabati. 4 shabati dghe mtkhilat unda gaiarot. Ac ცოტა ისეთი გამომწვევები ჩანს. Შეიძლება კონკრეტული პიროვნებისაგან გამოწვევა, ნეგატიური გამოწვევა, შეიძლება რაღაც ხასიათზე ვერ იყოს. Შეიძლება ხელმძღვანელი იყოს, ანუ ოჯახის წევრი, რომელიც ეცდება რომ თქვენ გამოგიწვიოთ რაღაც ნეგატიურ საუბარში ან თავისი საქციელით. Მაგრამ თუ გაითვალისწინებთ ამ ინფორმაციას, ძალიან კარგი იქნება თქვენთვის. Ნუ წამოეგებით ენერგეტიკული ქანქარას ან კესზე. Gataret an gaeridet. Ai esi gaeridet, otr shabati dghe. Khut shabati dghe simsubukis da gartobis dghe aris. Dzalyan subukat gaivrit khut shabati dghes. Es ikneba ragatsa mtsire shemusavali da zogadat upro pozitiuri dghe aris. Khut shabati dghe. Ეცადეთ რომ მაიზამაიც ფულს ნუ გასცემთ. იცით როგორი სიტუაცია, შეგიძლიათ ფული გასცეთ და უბრალოდ ეხლავე უფრო კარგად დავაკონკრეტებ. დიდი ფულის გაცემაზე თავი შეიკავეთ, იმიტომ რომ აქ ჩანს ორიანის მონეტები. მაგალითად ვინმე გეტყვით მას ესხე ფულის ესხებაზე, თავი შეიკავეთ. Იმიტომ რომ შეიძლება დროში გაიწელოს, დროულად ვერ დაგებრუნოთ ეს ფული, მაგრამ თუ თქვენთვის რაღაც ის ყიდვა დაგჭირდებათ, კი ბატონო, იყიდეთ, შეიძინეთ. ხუთშაბათი დღე კარგია ფულის დაბანდებისთვის, მაგრამ არა გასესხებისთვის. პარასკევი დღეს რაღაცა დასრულდება кошмарული თქვენ ცხოვრებაში. ვინც არის მაგათად ესეთ სიტუაციაში? Რაღაც რთული პერიოდი მთავრდება პარასკევ დღეს და იწყება თქვენთვის ახალი პერიოდი. Მოდით ვნახოთ, წრიულ ტაროს შევეკითხოთ, რა პერიოდი იწყება, რა სახით იქნება აღსანიშნავი აი ეს ახალი პერიოდი. Ნახოთ აბა რა პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში, ის სიახლე, ის ახალი. რა სიმსახურებთ სამყაროდან? Ნახოთ. Ვეკითხებით წრიულ ტაროს. Აი ასეთნაირად ვიღებ. ასე დავდებ კიდევაც. წყალქვეშა დინებები, რაღაც სასიხარულო ამბავი, რომელიც ჯერ არ იცით თქვენ. პარასკევ დღეს რაღაც ცნობილი გახდება თქვენთვის. აქ ამოვიდა ექვსიანის თასები. აი თქვენი შეხვედრა ხდება. Შეიძლება კონკრეტულ პიროვნებასთან შეხვედრა, შეიძლება რაღაც კონკრეტულ სიტუაციასთან შეხვედრა, რომელსაც დიდი ხანი ელოდებოდით აი ამ სიტუაციას, ან კონკრეტულ პიროვნებას, რომელსაც დიდი ხანი ელოდებოდით. ეს ძალიან აი ბავშვივით გაგახარებთ. Შემდეგ შაბათი. შაბათი დღე ცოტა არ იყოს მოწყენილობა, რატო? შაბათი დღეს მოწყენილობა, მაგრამ სულ ტყუილად. Თქვენ რომ გონიათ რომ რაღაც სიტუაცია დამთავრდა, სულაც არ არის მასე. Არის შანსები, არის პერსპექტივა რომ ისევ გაგრძელდეს ეს კარგი პოზიტიური ამბავი. Უბრალოდ უნდა დაინახოთ ეს რაღაც ორი ვარიანტია. Ერთი რომელიც გონიათ რომ დასრულდა და მეორე ვარიანტი რომელიც არის პერსპექტივა გაგრძელების. აი ამ კარგი პოზიტიური პალასას გაგრძელება. Თქვენს ხელთ არის, თქვენ უკეთ იცით ახლა ეს სიტუაცია. შაბათი დღე არის სიტუაციის განახლების და არა შეჩერების და ეს უნდა დაინახოთ. კვირა დღე დაგვრჩა. კვირა დღე ეს არის სამყაროსთან თანამშრომლობის დღე. სამყაროს უნდა მოусმინოთ, მის მინიშნებებს უნდა მოусმინოთ. თქვენს გვერდით ვინც არის ყველაზე ახლობელი ადამიანი?
ის არის თქვენი ერთგული. თქვენ გიდგათ გვერდით. თქვენი კეთილის მსურველია. Და უნდა მიენდოთ მას, იმიტომ რომ მას უნდა თქვენი სიკეთე. ნახოთ, რას მოგიდან კვირა დღე. Და კვირა დღის გადასახედიდან რისი მოტანა შეუძლია კვირა დღეს თქვენთვის. Რისი მოტანა შეუძლია თქვენთვის კვირა დღეს. Ნახოთ აბა. Ნახოთ. Გამოწვევა. Კვირა დღე გირჩევთ, რომ არ გაიმეოროთ შაბათი დღის მდგომარეობა. Შაბათი დღის მდგომარეობა არის ეს. Კვირა დღეც ჩანს, რომ აი ეს იქნება. Მაგრამ ვინაიდან ეს არის გამოწვევების ზონაში, ამიტომ თქვენ ტარო გაფრთხილებთ, რომ ფრთხილად იყავით, არ მოექცეთ აი ამ რაღაცა დეპრესიული მდგომარეობის ზეგავლენის ქვეშ. დეპრესიული, ენერგეტიკული ქანქარების ზეგავლენის ქვეშ. Რაც შეიძლება მეტად შეინარჩუნეთ პოზიტივი. ჩაირთეთ მუსიკები, წადით მეგობრებთან, გაიარეთ ტრენაჟორებზე, წადით ფიტნეს კლუბებში, წადით ივარჯიშეთ, გამხიარულდით, იცეკვეთ. თეატრში წადით. Რამდენი ადგილი არსებობს, ხო? გამხიარულდით, გამხიარულდით კვირა დღე და შაბათი დღე და კვირა დღე თქვენ უნდა გაიაროთ მხიარულად, იმიტომ რომ აქ არის ტენდენცია დეპრესიის, აი ამ ორ დღეში. აი ესეთი რჩევები ჰქონდა თქვენთვის ტაროს. მომდევნო 7 დღის პერსპექტივა. Მომდევნო 7 დღის პოზიტივები და ნეგატივები, ნეგატიური დღები და პოზიტიური დღეები. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Და დაждა ქვემოთ ნახეთ როგორი არკანი. Წარმატების. ზოგადად წარმატების არკანი აი ამ კვირისთვის, რასაც გისურვებთ ტარო. მთელი კვირის განმავლობაში. ეს არის სურვილი ტაროსგან და პროგრამა. Რომელიც იქნება გზამკვლევი ამ კვირის დღეებში. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი და კვირა. აი ამ დღეებში როგორც ლაიტ მოტივი, აი ესე გაყვება აი ეს პროგრამა, წარმატების პროგრამა, ათიანის მონეტების პროგრამა. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ მობილურებში. ვისაც უძრავი ქონების ყიდვა უნდა, ორშაბათ დღეს არ შეიძინოთ. სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი ყველაზე კარგი დღე. აი ესე. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. თქვენ წინაშე გაიშალა სამი ტარო, სამი სახეობის ტარო, ჩვეულებრივ კლასიკური, წრიული და ოშოძენ ტარო. და ოშოძენ ტარო. თქვენ მოგეწოდათ ინფორმაცია, გამოხატეთ ამ ინფორმაციის საპასუხოდ თქვენი რეაგირება გამოხატეთ და ლაიქებით ვიდეოს ქვემოთ და ლაიქებით. თითოეული თქვენი ლაიქი აუცილებელია პირადად თქვენთვის, რომ იმუშაოს ამ პროგრამამ, რაც მოგაწოდეთ. თქვენი დალაიქება უმნიშვნელოვანესია ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. ჩემთვისაც, რა თქმა უნდა, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის აუცილებელი თქვენი მოწონებები. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამემესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ. დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტარო. ეს ან რომელიც გნებავთ, თუ გინდათ სალვადორ დალი, თუ გინდათ ჯეინ ოსტინი, თუ გინდათ წითელი და შავი ბრილიანტები, ну, რა ვიცი, რომელიც გნებავთ. Minda gisurot jamtheloba, bednireba, kargatqopna da mshvidobiani bednerebis momtani kvira dgheebi khonodet, chemo kargebo. Didi madloba ro miqoret, didi madloba ro misminet, didi madloba mat visats gamozerili aks chemi arxi da didi madloba mat vits ekhla izert taros arxs.
შეგახსენებთ დღეს საღამოს 19 საათზე და 00 წუთზე თბილისის დროით ტაროს არხზე პირდაპირი ჩართვა. Ну გამოტოვებთ ამ შანსს, რომ პირდაპირ ეთერში თქვენ მიიღოთ თითო-თითო შეკითხვაზე პასუხი. Თქვენ გეძლევათ საშუალება, რომ პირდაპირ ჩეთის საშუალებით დასვათ ერთი შეკითხვა და გთხოვთ, რომ არ გაიმეოროთ რამდენჯერმე ეს შეკითხვები. Მივცეთ სხვებსაც საშუალება, რომ მიიღონ პასუხები და ნუ დაიკავებთ იმ ნიშას, რომელიც შეიძლება დაუშვათ სხვამ გამოიყენოს. Ai ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, კიდევ ერთხელ მინდა გისურვოთ წარმატებული კვირა და მომავალ შეხვედრამდე.